Арт моралура да бунебриви арт физикурат патаркачули с телевизии журналисты с ригиц рогурц аруна виход гагизиене були зогерти матгарис саксиле тамас хасусо амганцхадебидан рамденими саатчи телекомпания имедис шенобаши спецданишнулебис разми шевида ერთერთი ჩვენი თანამშრომელი ხან ვერ ვიხსენებ რომელი კონკრეტულად ჩემოვარდა კევილით მოვიდნენ ჯერ ვერ მივხვდი ვინ მოვიდა რა მოვიდა რა ხდებოდა შემდეგ ნახეთ უკვე ყველა სპეცრაზმელები რომლებაც იმისთვის რომ სიტუაცია აიყვანათ კონტროლზე საკმაოდ ისეთი მძაფრი და შეიძლება ითქვას შტურმი მოაწყვეს იმედის შენობაზე მერაბ მეტრეველი 3 წლის წინანდელ ამბებს იხსენებს ის 3 წლის შემდეგ ერთ-ერთია იმედის იმ 12 თანამშრომლიდან ვინც მორალური და ფიზიკური ზეწოლის გამო საქართველოს ხელისუფლებას სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში უჩივის იმედელები ხელისუფლებისგან ძალის გადამატების აღიარებას და დამნაშავეთა დასჯას ითხოვენ 2 წლის შემდეგაც არ არსებობს პასუხი ჩადენილი დანაშაულის გამო თუკი ხელისუფლების ცალკეული პირები აღიარება ჩვენ დასაუბრში რომ იყო ძალის გადამეტება მოდით მაშინ შევთანხმდეთ იმაზე ძალის გადამეტება არის დანაშაულის შესაბამისად დანაშაულის თვის ადამიანები უნდა ისჯებოდნენ ამ შემთხვევაში ჩემთვის არ იყო თვითმიზანი რომ დამეწერა ეს განაცხადი მხოლოდ იმიტომ რომ ვიღაცა დაისაჯოს მე მაინტერესებს ვინ გასცა ბრძანება რატომ მოხდა ძალის გადამეტება საერთოდ ხელმომწერი არც ერთი თანამშრომელი ამჟამად იმედში აღარ მუშაობს ევროსასამართლოში სარჩელი შეტანა მათ მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც თბილისის პროკურატურაში შეტანილ საჩივარს არანაირი რეაგირება არ მოჰყოლია. პროკურატურაში დღეს არაკეთებენ კომენტარს თემაზე, თუ რატომ შემოიდო 2 წლის განმავლობაში თაროზე იმედის დარბევის საქმე. დაიწერა ერთობლივი საჩივარი, რომელსაც თან დაერთო ეს 125 თუ 130 ახსნა განმარტება და შეტანილი იქნა გენერალურ პროკურატურაში. პროკურატურის ხრიდან არანაირი რეაგირება არ მოხოლია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორიის საქმე, განსაკუთრებით ევროსასამართლოსთვის, იმიტომ რომ ევროსასამართლოს თავის არაერთ პრეცედენტში აქვს ხაზგასმით აღნიშნული, რომ გამოხატვის თავისუფლება და მედიის თავისუფლება არის დემოკრატიული საზოგადოების ფუნდამენტური საძირკველი და ნებისმიერი დარღვევა და ნებისმიერი შეჭრა უკანონო ამ სფეროში არის სრულიად დაუშვებელი დემოკრატიული საზოგადოებისათვის. იმედის ჟურნალისტების არჩევნები არასამთავრობო ორგანიზაციის ადამიანთა უფლებების პრიორიტეტის ხელმძღვანელმა ლია მუხაშაურიამ სტრასბურგის სასამართლოში გასაგზავნად უკვე მოამზადა. სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით იმედის 12 ჟურნალისტის საქმე ევროსასამართლოს უახლოეს დღეებში გადაეგზავნება.